მოგესალმებით, ქვენ უყურებთ ახოს ანაეს ამბებს 19 საათზე. დღევანდელ გადაცემაში გვექნება დისკუსია და ვისაუბრებთ ჩვენს სტუმრებთან ერთად თავარ პოლიტიკურ საკითხებზე. მე დიდ შესავალს არ გავაკეთებ, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი თემა, რითიც საუბარს დავიწყებთ, იქნება ახალი მომავალი მინისტრთა კაბინეტი, ასევე საპარლამენტო თანამდებობები, რომელიც უკვე დაკომპლექტებული და განაწილებულია და წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს ნიკოლოზ ჯავანაძე, უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე და მოხრან ბურჭულაძე, ლიბერალ-დემოკრატების ლიდერი. საღამოშვიდობისა. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონ მუხრან, ახალი მინისტრთა კაბინეტი, რომელიც რამდენიმე დღეში დამტკიცდება პარლამენტის მიერ, ცვლილებები იყო გარკვეული, განსაკუთრებით ეკონომიკურ გუნდს ეხება ეს ყველაფერი. რა შეფასებას მისცემდით იმას, რაც საპარლამენტო არჩევნების შემდეგ აღმასრულებელ ხელისუფლებაში მოხდა, ცვლილებები? მოგესალმებით. საღამოშვიდობა. პირველ რიგში მე მინდა ამ ტელევიზიას მადლობა გადაუხადო. მე არ ვიცი ერთი ტელევიზიაც კი, რომელიც აშუქებს მართლაც იმ ტკივნეულ საკითხებს, რომელსაც აშუქებს თქვენი ტელევიზია, იმ საკითხებს, რომელიც ტკივა ხალხს. და რეალურად მართლაც ხალხის ტელევიზია, თქვენი ტელევიზია და პირველ რიგში მადლობას გიხდით ამისთვის. მადლობა. პირველ რიგში მე მინდა ჩვენს მოქალაქეებს, თქვენ პირადად აქ ვხდობთ ყოველას წმინდა გიორგის დღესასწაული მოგილოცოთ. ეს არის ბრძოლის და გამარჯვების, თავისუფალი არჩევანის დღე. და რეალურად სწორედ წმინდა გიორგი ცოცხლობს ყველა ქართველში და მე იმედი მაქვს, რომ ქართველები ღირსეულად დავიცავთ ამ პასუხისმგებლობას და ჩვენს ფუნდამენტურ ფასეულობებს, რაც არის თავისუფლება. თქვენ მკითხეთ მთავრობის შემადგენლობაზე. რეალურად და ახსენეთ ცვლილებები. რეალურად ცვლილებები, რა თქმა უნდა, არ მომხდარა არანაირი. ეს არის ის უცვლელი და ყველაზე წარმატებული გუნდი ხელისუფლებაში, რომელსაც ინატრებდა პუტინი. ასეთი ეფექტური მთავრობა არასოდეს ყოლია საქართველოში კრემლს. რეალურად მე არ ვიცი, რომელი ნების აღმასრულებელი ხელისუფლება გვყავს დღეს, იმიტომ რომ აღმასრულებელი ხელისუფლება აღასრულებს ხალხის ნებას, ხალხისას, რომელმაც ის აირჩია. თუმცა საქართველოში არჩევნები არ შემდგარა და რეალურად სულ რამდენ თითზე ჩამოსათვალია რაოდენობა ადამიანებისა, ვინც საუბრობთ ამ საკითხებზე. რატომ ინატრებდა პუტინი ამ მთავრობას? აი ამ შეფასების საფუძველი რა გაქვს თქვენ? კი, აი ვახოე, პირველ რიგში მოდი გავხსენოთ, ხა ჩავარდა ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი. ეს იყო ევროპის პასუხი იმ სატრაბახო არჩევნებზე, რომელიც ჩავატარეთ საქართველოში. და რეალურად თუ შერჩა დიქტატორს, იგივე ბიძინა ივანიშვილს და პუტინს, საქართველოში ამ სახის არჩევნები შერჩება ყველა უკანონობა, რასაც ის ჩაუყრის საფუძველს მომავალში. ეს იქნება კორუფცია, ეს იქნება ნეპოტიზმი, ეს იქნება სიღატაკე. და რეალურად მე მგონი არაფერი დარჩა მეტი გასაკეთებელი, ანუ პირველ რიგში რაც არის ფუნდამენტური ფასეულობა და პრინციპი დემოკრატიისა, ეს არის არჩევნები. და ჩვენ ხალხს გვითხრეს, უკვე მე რამდენი თუ ამბობ, რომ არავინ არ გვეკითხება საერთოდ როგორ მოეწყობა ქვეყანა. ბატონ ნიკოლოს, აი რა შეეხება საინტერესო იყო ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით და მისი არჩევნებზე მიბმა, რაც ბატონმა მუხრანმა გააკეთა, ხედავთ აქ რაიმე საფუძველს ან ლოგიკას? არა, ნუ ეხა ეს მე ვფიქრობ არ არის სწორი შეფასება, იმიტომ რომ თავად უკრაინასაც არ მეუღია ვიზა ლიბერალიზაცია და ეს ყველაფერი თვითონ ევროკავშირმაც განმარტება გააკეთა თუ რატო გაჭიანურდა ეს საკითხი, იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ, ევროპაში ეს არალეგალური მიგრანტები მიაწყდნენ, იქ კიდევ რაღაც პოლიტიკა შეიცვალა და გამკაცდა მიმართულებით, მაგრამ თავისთავად სამხრივად ესე ხელაღებით იმის თქმა, რომ ჩვენ რაღაცა უარი გვითხეს არჩევნების გამო, ამას თავად ნაციონალური მოძრაობაც და არცერთი სკეპტიკოსი ამაზე არ საუბრობს. როგორც დროში გაიწელა, მაგრამ ყველანი ვთანხმდებით იმაში და ევროკავშირიც ამაზე საუბრობს, რომ საქართველო მიიღებს უვიზო მიმოსვლას. ამაზე ორი აზრი არ არსებობს და უბრალოდ ეს დროში არის გაწელი. რაც შეეხება ხა პუტინთან დაკავშირებით, პუტინი ინატრებდაო საქართველოს და ამ მთავრობასო პირიქით, მე პირადად და ბევრს აქვს ძალიან დიდი კითხვის ნიშნები და ესე იგი უარყოფითი დამოკიდებულება, რომ საქართველოს ხელისუფლება რუსეთთან მიმართებაში ადგამს ნაბიჯებს და კონკრეტულად რაში, რომ ჩვენ თუ გვინდა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, უნდა დავილაპარაკოთ რუსეთთან. ეხა ტრამპიც კი, ეხა ტრამპს ვერავინ ვერ დაძებს ბრას, რომ ეხა კრემლის აგენტია, ხო? და პირველი რაც ქონდა, ეხა ამერიკა კარგად მოიხსენებათ, ამერიკელი ხალხისთვის და ამერიკული ხელისუფლებისთვის ყოველთვის იქნება კონკურენტი და მოწინააღმდეგე რუსეთი, მაგრამ იმ მესიჯებს მისახმა ამერიკელმა ხალხმა, რომელიც გააჟღერა ტრამპმა, და ეს ტრამპის პოზიცია არ იყო, ეხა ზოგი ისე ნათლავს ამ ყველაფერს, თითქოს ეს ტრამპის პოზიცია იყო, იმიტომ
აი სლოგანებს, როდესაც ტრამპი ამომრჩევას თან აცხადებდა, ეს იყო გუნდის პოზიცია და ჩვენ გვახსოვს რომ დაპირება იყო რომ რუსეთთან ურთიერთობის დალაგება, იქ ყირიმზეც იყო პოზიცია, იქ ნატოსთან დაკავშირებით ითქვა რომ 25% ჩვენ არ უნდა გადავიხადოთ ნატოს საწევრო და ჩვენ რატო უნდა ვაარჩინოთ ნატო, ევროკავშირზეც ითქვა პოზიციები. ამასთან ხედავთ პროცესებს მაგალითად რომ იგივე ბულგარეთში, იგივე მოლდოვეთში, მოლდოვეთმა მიიღო ვიზო მიმოსვლა და მოლდოვეთში გამოიმარჯვა პრორუსმა პოლიტიკოსმა, პრორუსმა პრეზიდენტმა, სოციალისტმა გამოიმარჯვა ბულგარეთში. მე იმას კი ვიძახი ხო ჩვენთან პრორუსმა პრეზიდენტმა პოლიტიკოსებმა გამოიმარჯოს, მაგრამ ყველა ერთნიშნულად აცხადებს რომ აი სანქციებმა არ გამოიღო შედეგი და საჭიროა რუსეთთან მეტი დიალოგი და მე ვერ ვხედავ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის სხვა ნაბიჯებს, სხვა რაიმე გზას თუ არა რუსეთთან დიალოგი და ჩვენ ვხედავთ რომ საქართველოს ხელისუფლება რატომღაც ითვალისწინებს დასავლელი პარტნიორების პოზიციას რომ ჩვენ არ უნდა დავილაპარაკოთ რუსეთთან, იმიტომ რომ პუტინმა არაერთხელ გააკეთა განცხადება და გამოვიდა მარგულაშვილი და თქვა ჩვენ ევროპელ პარტნიორებს შევეკითხებით დავილაპარაკოთ თუ არა რუსეთთან. როდესაც შენ ტერიტორია ოკუპირებულია რუსეთის მიერ და შენ არა გაქვს იმის საშუალება რომ იარაღით ძალისმიერად დაიბრუნო, მე ვერ ვხედავ სხვა არჩევას თუ არა დიალოგი და ესეთი პოზიცია რომ ჯერ დაგვიბრუნონ და მე დავილაპარაკებთ, მაშინ დიალოგი რისთვის არსებობს? რისთვის მოლაპარაკება და დიალოგი იმისთვის არსებობს რომ როდესაც არის უთანხმოება, როდესაც არის პრობლემა, ამ შემთხვევაში მოხდეს რაღაც საკითხის გადაწყვეტა. საკითხის ასე დაყენება რომ ჯერ დამიბრუნო და მე დავილაპარაკეთ, არასწორია. და ყველაფერი შეიძლება დააბრალო ამ ხელისუფლებას, მაგრამ პირიქით, ეხა ნატოს საწვრთნელი ბაზა გაკეთდა, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიციებს ვისმენთ, იგივე ნატოსი და ყველა ერთნიშნულად აცხადებს რომ საქართველო მიდის ევროპისკენ და ნატოსკენ. ამიტომ ეი ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ამ საკითხთან დაკავშირებით ამ ძიმებრალდებას უყენებთ ხელისუფლებას. აი შეგიძლიათ კონკრეტული მაგალითი გვითხრათ? აი ნაბიჯი რომელიც გადადგა ხელისუფლებამ და ეს იყო საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო და რუსეთის ინტერესების სასარგებლოდ. ასეთი ნაბიჯი შეგიძლიათ გითხრათ? ასეთი ნაბიჯების ჩამოსათვლად ჩვენ უბრალოდ საეთეროდ როცა არ გვეყოფა. Ну, вот, ჩვენ დრო მე კონკრეტულ მაგალითებს მოგიყვანთ, იგივე, აი, ვთქვათ, ახლა პირველ რიგში, საქართველოს ეროვნულ ინტერესებში პირდაპირ წერია ეკონომიკური დამოუკიდებლობა. არავინ საუბრობს, რომ ევროპასთან უნდა მოხდეს სწორედ ეკონომიკური ინტეგრაცია. თუმცა, როგორც ხედავთ, ჩვენი მინისტრები ლარის კურს არ დაზდევენ, იმიტომ რომ ეს მეორე ხარისხოვანი ყოფილა და ჯანსაღი ეკონომიკა ყოფილა თურმე სახეზე, როდესაც დაიწყო მთელი საქართველო და გაღატაკდა ხალხი. მეორე, იმიტომ რომ პირველ რიგში სახელმწიფო ეკონომიკა არის სახელმწიფო პოლიტიკის ძალა, რომელიც ჩვენ რეალურად აღარ გვაქვს და საქართველოს დაადგა რეალურად კაპიტულაციის გზას. მეორე, თავდაცვა უსაფრთხოება, რატომ არ მონაწილეობს, მე ვსვავ კითხოს, რატომ არ მონაწილეობს აქტიურად საქართველო იგივე შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების ბლოკში, რომ უფრო აქტიურად იყოს ინტეგრირებული. ეს არის შემთხვევითი ნაბიჯები, ეს არის პირდაპირ გალაშქრება ქართული ეროვნული ინტერესების. აი ლარის კურსთან დაკავშირებით, ხო? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ საქართველოს მთავრობას არ უნდა რომ ლარის კურსი დასტაბილურდეს და ეს რამე განგებიკეთება? მე კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან, მე გეტყვით ეს როგორ ხდება, ეს ყოველას გესმით, ჩემზე კარგად შესაძლოა, რომ საერთოდ დიქტატორები ინარჩუნებენ ძალაუფლებას როგორ? ყოველთვის მყარი რეჟიმია დიქტატურისთვის და ტოტალიტარული მართვისთვის, როდესაც პირველ რიგში აღატაკებ ხალხს და მათ აღარა აქვთ უკვე კუჭის გარდა სხვა რამეზე საფიქრალი. რეალურად ხალხი არის გაღატაკებული, ქვეყანა არის დაცლილი, ციდან მოიტანეს რაღაცა ციფრები და ჩაწერეს რომ ამ ხალხს თურმე 90 წელთან შედარებით უფრო მეტამომრჩეველს მიუღია მონაწილეობა დღევანდელ არჩევნებში, როდესაც მესამედი საქართველოს მოსახლეობისა გასულია ქვეყნიდან და რეალურად ხელისუფლებაში ყავს უკანონო ხუნტა. რეალურად მოახდინეს ხალხის პოლარიზაცია, ეს შემდეგი მაგალითი კიდევ, დახლიჩეს ხალხი რომ ვერ შედგეს ერთიანი ეროვნული კონსენსუსი, ვერ შედგეს ერთიანი პროტესტი კონკრეტული დარღვევების მიმართ. მე ვერ დავიწყებ ნამდვილად ეხა მთავრობის კრიტიკას ჯანდაცვის განათლების ან რომელიმე სისტემის კონკრეტულ დარგში, იმიტომ რომ რეალურად თავი და თავი, არჩევნები და თავისუფლება, ეს არ შემდგარა. ყოველას გვითხრეს რომ ჩვენ ქვეყანაში არაფერს არ ვწყვეთ, თითოეული მოქალაქე და რეალურად წაგვარტყვეს თავისუფლება. ეს არის ფუნდამენტური საკითხი, რომელიც ხალხმა უნდა დაიცვას სწორედ. ეს არის ჩვენი ფასეული გასაგები. ბატონ ნიკოლს, აი არჩევნებთან დაკავშირებით თქვენმა ოპონენტმა უკვე მერამდენეთ გააკეთა აქცენტი. შეგიძლიათ ამ არჩევნების შეფასება გააკეთოთ, გამოავლინა თუ არა მან ქართველი ხალხის ნება?
იცით რა შეასაგმე, ერთმნიშვნელოვნად შეიძლება იმის თქვა, რომ CSKA ამარჩევნებს არ შეხვდა მზად, იმიტომ რომ უამრავი დარგოვები იყო, საარჩევნო ადმინისტრაცია არ იყო სათანადოდ მომზადებული, განსაკუთრებით რეგიონებში, და ამაზე მე ვფიქრობ, რომ უნდა დაისვა საკითხი, რა თქმა უნდა, შესაძლოა ხელმძღვანელი შეიცვალოს იქ, იმიტომ რომ რა თქმა ეხა მაგალითად სამუბანს 5 დღე თუ 4 დღე დათვლა იმ უბნების. მაგრამ ეხა ჩვენ რო ვთქვათ, რომ აი ეხა ტოტალურად გაყალბდა და ანუ რაღაცა საარჩევნო პროცესებმა ისეთი სახე მიიღო, რომ ვიღაცებმა გააყალბეს, შეიძლება ეს ცოტა გადაზმეტებული ნათქვამია, იმიტომ რომ ამას ის პოლიტიკური სპექტრიც ზე არ საუბრობს, ამის შესახებ არ საუბრობს ჩვენი ევროპელი პარტნიორები, სადამკვირვებლო მისია. რა ვიცი, ეხა იანკელი გამოვიდა და თქვა, რომ ასეთი არჩევნები ამერიკაში არ ტარდებოდაო. ეხა მე მაგალითად ეხა ასეთი პოზიციისგან ნამდვილად შორს ვარ, ეხა რომ ეხა ჩვენ ამერიკისგან ცოტა შორს ვართ კიდე დემოკრატიის კუთხით, მაგრამ შეფასებები იყო ამგვარი. მაგრამ ერთნიშნულად იმის თქმა, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია არ იყო სათანადოდ მომზადებული, აი ამის თქმა კი შეიძლება, ანუ ის რომ დარგოვები იყო იქ, რომ იყო დარგოვები, მაგრამ ამას არ ამ ყველაფერს შეფასება იყო ძალიან, ხო, ამას ასახვა ხუნტა უწოდეთ, ხო, ამას ხუნტა სხვადასხვა იყო 90-იანი წლების ხუნტა, რას ნიშნავს ხუნტა? არ გვეგონოს, რომ არა, მე ვატანო მოხდა ავტომატიკ შეوارდებოდა პარლამენტში, დღეს მოვიდნენ უკანონო არჩევნებით. ხუნტა არის უკანონო გზით მოსული დაჯგუფება ხელისუფლებაში. ეს არის ჩვენ საუბრობთ, ვატანო მოხდა, ჩვენ იცი რაზე, შეიძლება დარგოვები, მე არველი გერმანელი და ფრანგული შეაპარეცებს ქართული ხალხის არჩევნებს, ტრამპმა სანამ არჩევნები დამთავრდებოდა, თქვა, რომ მას შექონდა არჩევნებთან დაკავშირებით სარჩელი, რომ იქ იყო რაღაც პრობლემები. ეხა ამერიკა ამხელა ქვეყანაა, ესეთი დემოკრატიის უქურა, ნუ ეხა, და ესე იგი საუბარი იყო იმაზე, რომ ყავდებოდა არჩევნები და საჩივრები შევიდა. მაგრამ ერთი რამე არის, შეიძლება პრობლემები იყოს, მაგრამ საქართველოში ეხა იმის თქმა, რომ აი ამ დარგოვებმა საბოლოო ასახვა პო არჩევნები შედეგებზე, აი ეს არის ცოტა სხვაგვარი გესმით, ამის თქმა ცოტა ხმამაღალია, რომ აი ამ ყველაფერმა საბოლოო შედეგებზე ასახვა პოვა, და მე მგონი ესეი არ ყოფილა, რომ აი იმ რაღაცა კონკრეტულმა დარგოვებმა საბოლოო შედეგზე ასახვა, ესეი არ ყოფილა, და ამაზე თანხდება ყველა, იგივე სადამკვირვებლო მისიები, რომლებიც არის. თქვენ ჩართული იყავით? მე არ ყოფილვარ სადამკვირვებლო მისიაში, მაგრამ მე ვეყრნობი იმ განცხადებებს, რომლებიც გაკეთეთ. ვიცნობ საარჩევნო ოქმებს, გაეცანით ოქმებს. მე გავეცანი მედიით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. თქვენ შეგიძლიათ მე დამისახელოთ ერთი ოქმი, რომელშიც დგება ბალანსი? მე ერთი საარჩევნო ოლქი, სადაც ერთი ოქმი მაინც გამოიცადა, დგება ბალანსი. თუ შეგიძლიათ, მე ვეყნობი. თქვენ შეგიძლიათ დამისახელოთ მოქალაქეების სოციალურად დაუცველების დაახლოებით, აი ამ სოციალურ დაუცველთა ფენის, ძალიან არ მიყვარს ეს სიტყვა, მათი სადღაც 5%, რომელსაც მუქარის წერილები და ზარები არ შეუვიდათ ტელეფონზე, რომლებიც ყოველდღე წერენ ინტერნეტში, რომ მათ ემუქრებოდნენ სოციალური დახმარების მოხსნით. თქვენ თუ შესულ ხართ საერთოდ CSKA-ს საიტზე, მართლა მაინტერესებს. არა, შესულ ხარ CSKA-ს საიტზე, შეიძლება გაგცეთ ასე. არა, მაინტერესებს, კითხავს თქვენ და ზუსტად ეს. კი ბატონო, კი პასუხი. შეგიძლიათ შეხვიდეთ CSKA-ს საიტზე, სხვათაშორის და ანგარიში რაც არის გამოქვეყნებული, შედით მერე და ნახეთ იქ დასკანერებული ოქმები, საერთოდ რაოდენობა მოქალაქეებისა და აუცილებლად რომ არ ემთხვევა ერთ ბატონს. მე მგონი ჩვენ საუბრობის შემადგენლობაზე სასაუბროთ მოვიწყოთ. არ შეგიძლიათ ამაზე გასაუბრები თავრო. თუკი არის ამაზე საუბარი, რომ რაღაცა კონკრეტულად საქმეც ის არის, რომ თავრობას ბატონი მუხრანი თქვენი ოპონენტი, რომ ლეგიტიმურ თავრობათ არ განიხილავს. ერთი რამე არის, თუ კონკრეტული დარგოვები მოხდა, ამისთვის არსებობს სასამართლო, ამისთვის პროკურატურა, თუ ზეწოლა, ეხა ესე სასამართლო მაინტერესებს. Ну, რომელი სასამართლო გვა ჩვენ? რომელიც არ ყვა. იცით რატო, რომ ჩვენ ეხლა რამდენიმე მაგალითად იგივე არის ბიძინა, იგივე წალენჯიხაში მაგალითად, ხომ, ჯიხაშკართან დაკავშირებით ახლიდან ჩატარდა კენჭისხრა, იგივე მარნეულთან დაკავშირებით ახლიდან ჩატარდა. ანუ რაზეც იყო პრობლემები, იქ რეაგირება მოხდა სათანადო. ერთი რამე არის რა, დღეს ბევრი საუბრობს იმის შესახებ, რომ აი ვიღაცეები, ჩემი დამკვირვებლები მოისყიდეს. თუ შენ ესე იგი იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც პრობლემებია და მტკიცებულებებს ვერ წარადგენ, ესე ხელაღები და ხმალამოღები შეიძლება ყველაფერზე ლაპარაკობთ, ჩვენ გაკეთებული ვართ. არ ვიცი რა, თქვენ იურისტი მზადდები თუ არა, მაგრამ კონკრეტული მტკიცებულება უნდა წარადგინოს. კონკრეტული მტკიცებულებები აი ახლა თელს ჩვენს მოქალაქეებს ვეუბნები. კონკრეტული აი ამ მტკიცებულებათა მოგროვების მიზნით ჩვენ შევქმნით არჩევნები გაყალბდა. ეს იყო 9 ოქტომბერი, 9 ოქტომბერში საფუძველი ჩაუყარეთ აი ამ ჯგუფს. მე ხა გავიგეთ დღეს. აი ამ გვერდს, მაგრამ სასამართლოს მიმართ ნებისმიერ ჩვენს მოქალაქეებს მიმართეთ სასამართლოს.
ბატონო? სასამართლოს მიმართ. სასამართლოსაც მიმართეთ, დიპ კორპუსსაც მიმართეთ და მე რა შედეგი მივიღოთ? შედეგი ის მივიღოთ. თქვენ მთავრობას არ განიხილავთ ლეგიტიმურად, არჩევნების შედეგებს არ ცნობთ სასამართლო, მიგაჩნიათ რომ საერთოდ არანაირი დამოუკიდებლობის მატარებელი არ არის, მიგაჩნიათ რომ ეკონომიკა საქართველოს ეკონომიკას განგებ უთხრიან ძირს იმისთვის რომ ამით რუსეთის ინტერესები გააღატაკე მართე. დაქსაქსი ზუსტად ეს გვაქსაქსი ეს ეხა პოლიტიკური შევხედოთ საქართველოს თითოეული მოქალაქის სოციალურ მდგომარეობას შეიძლება მაშინ როდესაც 874000 სოციალური პაკეტის და საპენსიო პაკეტის მომხმარებელი ყოფს ქვეყანაში თქვენ მეხუმრებით რა დღეშია ქვეყანა მაშინ როდესაც 2 მილიონზე მეტი ადამიანი გასულია ხალხო ქვეყნიდან თქვენ მეხუმრებით რა დღეში ვართ აღარავინ დავრჩით ქვეყანაში მთელი ინტელექტუალური ოქრო გადის ქვეყნიდან და ქმნიან სხვა ქვეყნების დოლარს აი ამ დღეში ჩავიყარეთ და საბოლოო ჯამში ერთი რამე უნდა გავიხსენოთ საქართველოს ისტორიიდან და ფასებით სიტყვას. კახეთში გავიხსენოთ მთაში როგორ მოხდა აჯანყება. რა მოახდინა? არა იმან რომ ოკუპანტმა პირდაპირ ზიანი მიაყენა ჩვენს მოქალაქეს და ახადა ასე ვთქვათ ნამოსი. არა, სწორედ იმან რომ ეს ქალი წამოდგა და ლეჩაკი წამოახურა თავის შეიძლება. მაინც და მაინც ამ ფაქტის წინაშე უნდა დავდგეთ რომ გამოვიდეთ იბადოთ. წინა ახლა იმასთან დაკავშირებით რომ სოციალური მდგომარეობა, ეკონომიკური მდგომარეობა არ არის ახარბიელო ამას არავინ არ უარყოფს და არც ხელისუფლება არ უარყოფს ამას, მაგრამ ეხა თქვენ რო საუბრობთ 90-იანი წლებსთან მიმართებაში, ეხა ხუნტა თქვენ რო ახსენეთ, ხუნტა ვიცით როდის იყო ჩვენ, ვიცით 90 ხუნტა თქვენ უგონიათ ზარბაზნიანი. არა, არა, ერთი წამით მე ხوار გიც, მოდი ჩვენ შევთანხმდეთ. უკანონო ჩვენ გადაცემის ერთი წამით შევთანხმდეთ. მე დავასრულებ ჩვენ, ჩვენ ხო შევთანხმდეთ, არა რო ვილაპარაკებთ, მე მოგისმენთ თქვენ და მე არ ჩაგეჭრები თქვენ და თქვენ ჩამეჭრები. წინა წლებთან შედარებით იგივე აჩ რომ შევადარო ჩვენ, აი იგივე 9 წელს, იგივე გასულ წლებს დღეს ადამიანი არის დაცული. არაერთხელ მითქვია რომ უამრავი ჩემი მეგობარი, ახლობელი, რომლებიც იყვნენ აი ცეჰეპატიტთან პრობლემები. ერთი წამი ხო შეიძლება ბატონო მუხრან ეხა შევთანხმდით არა რომ ვილაპარაკ ცეჰეპატიტი რომელიც ადამიანს თუ შეეყრებოდა ჩათვალეთ რომ ის იყო დაღუპული, იმიტომ რომ ისეთი ძვირი დაფინანსება ჭირდება აი ამ სკურნალობას რომ ვერც ერთი ოჯახი ამას ვერ გაუკლავდებოდა და იმიტომაც ყავს ჩვენ იპოთეკართა დიდი არმია რომ აი ბევრმა აი ამ მაგალითად ამაში გადაიხადა ფული. იგივე ჯანდაცვის მიმართულებით რომელიც ეხა თლათ ისე სრულყოფილი არ არის, მაგრამ 80% სახელმწიფო აფინანსებს. ეხა როდესაც შენ დაცული ხარ სახელმწიფოს მიერ ესეთი დიდი საფრთხისგან რომ აი ცეჰეპატიტის გიმკურნალებენ, როდესაც გადაუდებელ ოპერაციაზე 80% არ შეიძლება ეხა იმაზე ლაპარაკი. მე რა თმინა შუშიანის შენობები რომელიც შენდებოდა სააკაშვილის დროს და მიხვიდოდი იმ კარგად აშენებულ სამანტყოფოში და ფუს ვერ გადაიხდიდი. საჯე დასრულებით ისე. მაგრამ აი გუში ბატონ ნიკოლოს გუში მქონდა გადაცემა სწორედ ამ საკითხებზე. ანუ ეს საწუდომობა ჯანდაცვაზე არის გაზრდილია ამაში გეთანხმებით, მაგრამ გაზრდილია მედიკამენტების მოხმარებაც ასევე. ადამიანი რომ მივიდა ექიმთან, მან კი იქ იმკურნალა, მაგრამ ჯანდაცვის ეს პაკეტი წამლებს სრულად ვერანაზღაურებს და ამ წამლების გამო, ასევე სხვა პროდუქტების გამო მას უწევს ვალის აღება. გუშინ სწორედ UNICEF-ის კვლევაზე ქონდა გადაცემა, საქართველოში უამრავ ადამიანს გასავალი უფრო მეტი აქვს ვიდრე შემოსავალი და ვალებში ეფლობიან ადამიანებს. ვახო გეთანხმები რომ წამლები გაძვირდა და ამასთან დაკავშირებითაც ხელისუფლებამ უნდა იღონოს, მაგრამ ეხა ყველაფერს ეხა რომ ჩვენ ავდგეთ და აი ყველაფერი ყველა დანაირი დახმარება იყოს ამაზე, ცოტა სხვაგვარი მუშა ეხა აი ახალი ხელისუფლება ყავს ხო? ამ მიმართულებითაც უნდა გადაიდგას ნაბიჯები, მაგრამ მე რაზე ვსაუბრობ? რაზეც ეხა ჩვენ რო ვსაუბრობთ რაღაც აპოკალიფსური სიტუაცია შეიქმნა თითქოს რომ საქართველოსი რაღაცა ძალიან ისეთი უკიდურესად შეჭრებული მდგომარეობა და პრობლემებია. რა თქმა უნდა არის პრობლემები, მაგრამ ეხა იმ დადებით ტენდენციებზე ხაზგასმა რომელიც ხდება ქვეყანაში ჯანდაცვის მიმართულებით, იგივე ადამიანის უფლებების კუთხით, ამაზე ხაზგასმა ხო უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენ ერთ რამეზე უნდა შევთანხმდეთ. ადამიანი თუ კი არ არის დაცული იგივე ჯანმრთელობის მიმართულებით, რა თმინა მე აი ის რეალურად ის შუშიანი შენობები და სააკაშვილის დროს ეს იყო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვერ ახერხებდა მკურნალობას და დღეს 80% ფინანსდება სახელმწიფოს მიერ, აგრეთვე სოფლის მეურნეობის კუთხით არის არაერთი პროგრამები, აგრეთვე არის პროგრამები 80% ისი
80% ფინანსდება მოქალაქეებისა გადაუდებელი ოპერაციების დროს. 80% საქართველოსი არის ავად თქვენ. არა, 80% ფინანსდება მეთქი, როდესაც ადამიანს 80% ის სახელმწიფო, 20% ის მოქალაქე, თორე 80% მერტვა დაგვიფაროთ მას მდგომარეობაში რომ ვიყოთ. იგივე საჯიტასრულების სფეროში არის უამრავი წინ გარღვეული ნაბიჯები ადამიანის უფლებების კუთხით. ამიტომ ეხა თქვენ ბატონო მუხრან, მე მესმის თქვენ ეხა რომ რაღაც აღშფოთებული ხართ, მაგრამ ეხა ესეთი სიტუაცია ყველგან კრიზისია დღეს. იგივე რუსეთში, იგივე უკრაინაში, იგივე ევროპაში. თავარი რას თქვენ თქვით, ესე იგი ტენდენცია არის სოციალური მიმართულებით, ეკონომიკური მიმართულებით ტენდენცია არის საკეთესობის. საქართველო ვერ იქნება კუნძული, სადაც ეხა მთელ გარშემო, ესე იგი აზერბაიჯანში, ეხა ჩვენ რო ვალუტაზე ვსაუბრობთ, აზერბაიჯანში ვალუტა არის დაცემული, სომხეთში, თურქეთში და რუსეთში და საქართველო იყოს გამონაკლისი, იმიტომ რომ ჩვენი ბიზნესები გადამულია მეზობელ ქვეყნებში. ამიტომ ეს ეხა რეალურად ესე ვერ მოხდა. გასაგებია ბატონ ნიკოლს, გასაგებია ბატონ ნიკოლს, აი ტენდენციაზე იყო ლაპარაკი. თქვენ დახატეთ მართლაც მძიმე სურათი. ნაწილობრივ ამაში, ნაწილობრივ თქვენი ოპონენტი დაგეთახმა, თუმცა თქვა რომ ტენდენცია არის უკეთესობისკენ, ხომ ახლა უფრო მეტ ადამიანს მიუწდება ჯანდაცვაზე ხელი და ასე შემდეგ. იქ სოფლის მეურნეობაზეც იყო ლაპარაკი. თქვენ ამ ტენდენციას ამჩნევთ სკოლის? არა, იგივე ვახო, სკოლაში რომ ბავშვებს მიდის, აი მოდი ავიღოთ რას იკეთე ნახა, თქვა ბავშვებს ორ წუთში. ადამიანი რომელსაც ყავს ბავშვები, ბავში უფასოთ არის, ესე იგი სწავლა, ესე იგი ციგნებს უფასოთ იღებს. აგრეთვე არის დახმარებები მიმართულებით, შეიძლება კალამი და არა, ეს ახლა ეს ფაქტები, ეს დახმარებები სოფლის მეურნეობის კუთხით არის პროგრამები. იგივე ვეტერანებს დახმარება აქვს, მიღებული იქნება მთის შესახებ კანონი, სადაც ასევე სუბსიდიები ხორციელდება მთაში ჩვენს მოქალაქეებზე. სოფლის მეურნეობის პროდუქცია გადის და ეს სტატისტიკა არის, ეს არ არის რაღაცა პოპულიზმი, უფრო მეტი რუსეთში და ევროკავშირში, აი ამ ევრო იმით ხელშეკრულების შედეგად, ევრო ვიზა ლიბერალიზაციის შედეგად კიდე უფრო მეტი პროდუქცია. მოდით ბატონ მუხრანს მივცეთ გამოხმაურება საშუალებას. მადლობთ. მადლობთ, მადლობთ. ჩვენ რო თქვა რომ ეხა ქვეყანაში აი ამ ტენდენციაზე მინდა კითხვა. ბევრი პრობლემაა, მაგრამ ტენდენცია არის უკეთესობისკენ, ამბობს ბატონ ნიკოლოზი. თქვენ დახატეთ ძალიან ძიმე სურათი, მაინტერესებს აი ამ ტენდენციებს, იმ კომპონენტებს, რაც ახსენა თქვენმა ოპონენტა, ხედავთ თუ ვერა? რა ეს ცოტა აი გაიჟღერა საზოგადოების დაცულობამ და თავისუფლების ხარისხის მატებამ ქვეყანაში, თუმცა ამას ვერ დავეთანხმები და აბსურდული არგუმენტი იყო, მე ვთვლი, მე შეურაცხყოფას არ ვაყენებ ოპონენტს. პირველ რიგში ხა ვინმე მოითხოვა ხელისუფლების დამხობა, გამოვიდა მთავრობის წინააღმდეგ დამხობის მიზნით და შეცვლის მიზნით და არ დაარბია ეს. მე ვსვამ კითხვას, იყო ესეთი რამე ფაქტის სახეზე? მე არ ვამბობ იმ ჯიბის ოპოზიციაზე, რომელმაც გააპრავა ახლა გაყალბებული არჩევნები. მე ვსაუბრობ როდესმე ხალხი გამოვიდა რეჟიმის, უკანონო რეჟიმის წინააღმდეგ და ხელისუფლება არ დაარბია. გამოსვლა არ ყოფილა, ხო? ანუ ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ამ დემოკრატებს მეორე ტელევიზიას, როდესაც ტელევიზიები იწმინდება რეალურად დამხობის მიზნით, რატომ? ანუ არამე ანტიკონსტიტუციური ქმედება უნდა ჩაერთვა. რატომ დამხობა არ არის ანტიკონსტიტუციური, საერთოდ უნდა ვიცოდეთ რომ ეს არის დემოკრატიის ნაწილი, მაშინ როდესაც ხელისუფლება არ იცავს კანონს, იცავს მას ხალხი და ხალხი იცავს საკუთარ მოძრაობას. თუ სწორად ვიხვდი ადამიანის უფლებათა დეკლარაციას ეყლობით ამ წუთ რაღაც აჯანყების უფლებაზე საუბრობ, მაგრამ არ ყოფილა ასეთი სიტუაცია, რომ ვინმე გამოსულიყო ხელისუფლების დამხობის. ცდელობა იყო, აჯანყება ქვია მონათაერთობას. ეს არ არის აჯანყება, ეს არის დემოკრატიული პროცესი, როდესაც ხალხი გამოვა და დაიცავს საკუთარ უფლებას და გადაარჩენს საკუთარ თავისუფლებას, იმიტომ რომ სწორედ ამაზე დგას დემოკრატიული სახელმწიფო. ან თქვენ ფიქრობთ რომ უნდა გამო ხალხი უნდა გამოვიდეს ხელისუფლების დამხობის მიზნით ქუჩაში? ამას დამხობის არა, უნდა გამოვა გამოიყენეთ და შესაძლოა ხელისუფლების შესაძლოა ჩვენ უნდა გამოვიდეთ გარეთ, ეს არის ლეგიტიმური და რო უნდა ვიცოდეთ რომ არავინ ჩვენს გარდა ამას არ იყვის. ჩვენ არ უნდა ვიყუროთ რომ ტრამპი გვეტყვის ამას რომ ხალხო გამოდით ქუჩაში, თუ რომელიმე ეს კარგი შესაძლებლობა ხელისუფლების შეცვლის, ეს არის არჩევნები ბატონ მუხრან, რომელიც იყოს სულწოთა არჩევნები, რომელსაც ჩაატარებს ხალხი, რომელიც იქნება გარანტი ამ არჩევნების კანონიერებისა, ვინაიდან როგორი ჩაატარეს არჩევნები ჩვენ ნახეთ, ეს გახდა შოუ მასკარადი, სადაც პირდაპირ თითით დაფცინა რეჟიმმა და ერთმა ადამიანმა, ვინც აგერს ოლქში ცხოვრობს. მეორე, იგივე სამართლიანობის პრინციპი და ხარისხი. თქვენ დამიდეთ რომელიმე სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც ობიექტურ მსჯელობაზეა
დაყარებული. თქვენ მიხსენეთ სასამართლო პროცესები, სასამართლოს თავისუფლება. მიჩ მომიყვანეთ ერთი ფაქტი, სადაც ეს გამჟღავნდა. პირიქით, წლების მანძილზე ხედავ დისკრედიტებულ სასამართლოს. და ამის სახელით ტელევიზია, რომელიც იძულების და ზეწოლის ქვეშ არ იმყოფება. აგერ რუსთავი 2 არის ნათელი მაგალითი ყველაფრის ახალხო. რა დღეშია რუსთავი 2-ის საქმე? ხო, ყველა ხედავთ. ეს ხო გაცხადებულია ყველაფერი. მე ხო არ მომიგონია. და ამის სახელით ერთი ფაქტი, სადაც მოქალაქის უფლება უფრო დაცულია ვიდრე ადრე. მე ადრეს კი არ ვატრი. მე იმას ვადრი, რაც ჩვენ გვინდა. როგორი იყოს ჩვენი ქვეყანა და არა ის, როგორი იყო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს ან ედიკა შევარდნაძის დროს. თორე ჩვენ თუ საუბრობთ 9 წლიან რეჟიმზე, არ უნდა დაგვაუწყდეს მაშინ 12 წელი და წალენჯიხაში ვერ მეტყვით ერთო სახს, სადაც მკვდარი არ არის იმ პერიოდის მერე. ა ვერ დამისახელებთ ოჯახს, სადაც სახლი არ არის დამწვარი. რას მელაპარაკებით ხალხო და ამ ხალხო თქვენ ელაპარაკებით ცოცხებზე? რა ცოცხებზე? ტანკებით გადაუარეს წალენჯიხელებს. და მე ამ სიმართლეს ყოველთვის ვისაუბრებ. და ვინმემ გამოიწია? ან ნაციონალებმა გამოიწიეს, ან ივანიშვილმა გამოიწია. არავის არ გამოუძიებია, იმიტომ რომ ერთი ხუნტა, ერთი ჯგუფია, რომელიც მოვიდა ხელისუფლებაში, გააპრავეს ერთმანეთს და ეს არის მათი შეთქმულება საქართველოს წინა. ბატონო, ბატონიკო, მე მოგისმენდით, ბატონო მუხრა, თქვენ და იმედია რომ თქვენც ასევე ამ რეჟიმში იქნებით, ახლა თქვენ საუბრობთ ერთი სასამართლო მაგალითი. ახლა როგორ შეიძლება ახლა შეადარო ის სასამართლო? არ ვადრი. მე წინას არ ვადრი, ბატონო მუხრა, ერთი წინას არ ვადრი. მე ერთი წამით მე ვადრი იმას, რაც გვინდა საქართველოს მიერ. მე ახლა მე მგონი ესეთ რამეზე უნდა შევთვალოთ. უფრო მეტი მაგ პრეტენზია ვიდრე ეს გასულებში. ერთი წამით მაგალითად საუბარი. თქვენ ვერ გაიგეთ ჩემს. არა, არა, მოიწე ერთი წამით, რა გავიგე, როგორ გავიგე, კაცო, ეგ თქვენი განსაჯელი არ არის. მე ხო მაქ უფლება რომ ვილაპარაკო, ახლა მე შეიძლება ვერ გავიგე. მე არ ვადრი წარსულს. ერთი წამით რა, შეიძლება რომ ვილაპარაკო. თუ მაშინ გავჩერდებით ჩვენ ვილაპარაკეთ. რაღაც ხო შეთანხმო. ანუ ის რომ საუბარი იმის შესახებ, რომ აი სასამართლო გადაწყვეტილებები მანახეთო და აი სასამართლო კორუმპირებულ, ეხლა შეუძლებელია რომ ეხლა დღევანდელი სასამართლო შეადარო გასული წლების სასამართლოს იგივე სააკაშვილის, იმიტომ რომ უამრავი გამამართლებელი განაჩენია. ადრე იყო 0.01% გამამართლებელი განაჩენების სტატისტიკა. აი როდის იყო მაშინ სასამართლოზე, როდის შეიძლებოდა საუბარი რომ სასამართლო იყო წნეხის ქვეშ? მე პირადად ადვოკატი ვარ და ვიცი რა სასამართლოსთან ქონდა. ბევრმა საერთოდ სისხლის სამართლის საქმეებს აღარ იღებდნენ, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა. პროკურატურა იყო და სასამართლო, აი სანოტარო ბიუროს მიიტანდნენ ამ საპროცესებს და უმტკიცებდნენ და თარდებოდა ამის საქმე. თავად ის ნაციონალების კი ვერ უარყოფენ იმას, რომ პროგრესი არის არნახული სასამართლოში. ეხლა ჩვენ იმ ჯოჯოხეთიდან როდესაც გამოვედით, სასამართლო რომელიც მართლაც ესე იმის დამოკლეს მახვილივით იყო და წნეხის ქვეშ იყო, ესე სრულად ეხლა უაზისი ვერ შეიქმნება სასამართლოში. მაგრამ ჩვენ გვაქვს დღეს თავისუფალი სასამართლო, თუ ჩვენ გვაქვს დღეს ნაწილობრივ თავისუფალი? ეს არის თავისუფალი სასამართლო, მაგრამ პრობლემებიც სავსე სასამართლო. დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით პრობლემები. ხარისხი არსებობს, მაგრამ ვახო ერთმანეთს უნდა განვასხვაოთ. პრობლემები არის, იმიტომ რომ მაგალითად სამოქალაქო საქმეები, როდესაც იწელება 4-5 წელი, იმიტომ რომ მოსამართლეებს 500-600 საქმე აწერეთ, ეს არის სიგიჟე და პრობლემა, მაგრამ დღეს თავად ნაციონალური მოძრაობის წინა ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც ეხა დღეს რო საუბრობენ, რომ აი ბიძინა ივანიშვილის ქვეშ დაქვემდებარების ქვეშ არისო სასამართლო. ეს ესე რო იყოს, ეხლა იგივე ბაჩო ახალაია, იგივე გიგი უგულავა, იგივე ვანო ბერაბიშვილი და კიდე არაერთი ეს ყოფილი მაღალჩინოსნები გამარჩდებოდნენ უამრავ ეპიზოდებში. ან შეცვლიდა ხელისუფლება იმ დრაკონულ კანონს, რომელიც იყო, ესე იგი საჯელთა შეკრებითობა. დღეს რამდენიმე წელი კი არ ექნებოდა ვანომერაბიშვილს, არამედ 20-30 და რა ვიცი რამდენი, იმიტომ რომ საჯელთა შეკრებითობა იყო მაშინ და ეს გაუქმდა ეს ყველაფერი ხელისუფლების მიერ. ამასთან ერთად ეხლა საზოგადოების დაცულობაც ეხლა ხო უფრო მეტი არის, არავინ არ ჩაგიდებს ამას, არ ჩაგიდებს იარაღს. ეხლა ამას იცით რა არის, ჩვენ როდესაც აი საუბრობთ იმის შესახებ, რაღაცა პრობლემები რო არის გასაგებია, მაგრამ ეხლა ისეთ რაღაცას რო ლაპარაკობ ტყუილებს, მე სიმართლე რო ლაპარაკობ ადამიანებს, იმ სიმართლესაც უკვე ფასი ეკარგება. ტელევიზიაში აი პრობლემები მაინტერესებს, რას გულისხმობთ? მაგალითად ხელისუფლება თუ მოინდომებს რომ მოსამართლეს მიაღებინოს თავისთვის სასურველი გადაწყვეტილება, რაიმე მისთვის პრინციპულ საკითხზე, ვერ მოახერხებს ამას? არა, იცით რა შეესაბამება, დღეს ეხა მოახერხებს, მოინდომებს თუ რაღაც, ეგ სხვა მომენტი არის, მაგრამ მე საუბრობ იმის შესახებ, რომ დღეს ვერ ვხედავთ ჩვენ იმ საქმეებს და გამომდინარე, რომ ხელისუფლება აკონტროლებდეს სასამართლოს. ეხა რუსთავი 2 საქმეს ვახსენეთ, ხო? დაუბრუნდებით ამას, ხო, რეკლამა მოგვისწროთ. თქვენგან დავიწყებთ რუსთავი 2 საქმესთან დაკავშირებით, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. შეიძლება პატივი გავწერო. რა საკვირველია, კიდევ გვაქვს დრო ორივე რესპონდენტს გაგოფოთ.